სექტემბრის მეორე სამუშაოკვირა დასასრულს მიუახლოვდა, ანუ დადგა დრო, როცა განვლილი მოვლენები უნდა შევაფასოთ. დღეს პარასკევია და ამ თემას საქმიან საღამოში BMG-ს მთავარი რედაქტორის მოადგილესთან შოთა ტყეშელაშვილთან მიმოვიხილავთ. შოთა, საღამოშობის დიდი მადლობა შენი დროისთვის. გამარჯობა. დავიწყოთ მიმოხილვა FDI-ის, ანუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სტატისტიკით, რომელიც გამოქვეყნდა მიმდინარე კვირაში, რა ძირითად ტენდენციები გამოიკვეთა. Тя გასული კვირა ზუსტად პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სტატისტიკის გამოქვეყნებით დაიწყო და გავიგეთ რომ წლის პირველ ნახევარში საქართველოს 768 მილიონი დოლარის ინვესტიციები შემოვიდა, რაც წინა წელთან შედარებით 34%-ით ნაკლები არის. სტატისტიკის თანახმად კლება განსაკუთრებულად გამოწვეული არის პირველ კვარტალში ინვესტიციების შემცირებით, რადგანაც ინვესტიციების ნაკადი მხოლოდ 194 მილიონი დოლარი იყო, მაშინ როდესაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდში, ანუ გასული წლის პირველ კვარტალში 640 მილიონ დოლარს აღემატებოდა, ხოლო მეორე კვარტალში ინვესტიციები პირიქით 10%-ით გაიზარდა და მან 574 მილიონი დოლარი შეადგინა. თუმცა პირველ კვარტალში არსებული ვარდნის გათვალისწინებით, წლიურ ჭრილში ინვესტიციები 34%-ით შემცირდა. რაც შეეხება ქვეყნებს, პირველ ადგილზე კვლავ დიდი ბრიტანეთია, რომელიც ფაქტობრივად მუდმივად ხვდება საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნების წამყვან პოზიციებზე, რადგანაც სწორედ დიდ ბრიტანეთში არის რეგისტრირებული საქართველოს რამდენიმე უმსხვილესი ბანკი და საინვესტიციო ფონდი, შესაბამისად მათი აქტივობები გარკვეულწილად პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სტატისტიკაში აისახება და მას ახდენს გავლენას, რამაც 2024 წლის პირველ ნახევარში 266 მილიონი დოლარი შეადგინა. მეორე ადგილზე ინვესტიციებით არის იაპონია, საიდანაც 59 მილიონი დოლარი შემოვიდა, ხოლო მესამე ადგილზე არის მალტა, რომელიც ფაქტობრივად არის ოფშორული ზონა, საიდანაც 40 მილიონ დოლარამდე გადმორიცხეს საქართველოში. შოთა, ასევე მიმდინარე კვირას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდებოდა საქართველოს ეროვნულ ბანკს, ანუ ქვეყნის მთავარ ფინანსურ მარეგულირებელ ორგანოს, რომელმაც მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება და რეფინანსირების განაკვეთი დარჩა ქვეყანაში უცვლელად. რით იყო მოტივირებული ეს გადაწყვეტილება და როგორ ხსნის სები ამ შემთხვევაში თავის უმოქმედობას მიმდინარე თვეს? დიახ, ეროვნულმა ბანკმა მორიგი გადაწყვეტილება მიიღო რეფინანსირების განაკვეთთან დაკავშირებით და ის უცვლელად 8%-ზე შეინარჩუნა. წინა ჯერზე სებმა განაკვეთი შეამცირა 30 ივლისს და მაშინაც და ახლაც ეროვნულმა ბანკმა აღნიშნა, რომ ისინი განაკვეთის შემცირებას მხოლოდ ფრთხილი ნაბიჯებით გააგრძელებენ. ასევე მიუთითეს, რომ გაზრდილია გარკვეული გლობალური რისკები, რომელთა რეალიზების შემთხვევაშიც არ გამორიცხავენ, რომ რეფინანსირების განაკვეთი გაიზარდოს კიდევაც. თუმცა ძირითადი პროგნოზით ეროვნული ბანკი მიუთითებს, რომ 2024 წლის განმავლობაში ინფლაცია 3.3%-იან ნიშნულზე დაბლა შენარჩუნდება. ეს არის მათი ძირითადი საბაზო პროგნოზი და არსებული ვითარებიდან გამომდინარე შესაძლოა გარკვეული შემცირების მიმართულებითაც გადადგან ნაბიჯები, თუ კი ინფლაცია კვლავ დაბალ ნიშნულზე შენარჩუნდება. ხოლო არსებული გადაწყვეტილებით კი 175.000 მსასხებლისთვის, ვისაც სწორედ ამ ცვლად განაკვეთზე აქვს დაფიქსირებული საკუთარი სასხი, მათთვის ყოველთვიური გადასახდელი უცვლელი დარჩა. კიდევ ერთი სიახლე მიმდინარე კვირაში ფინანსებთან დაკავშირებით გაისმა საპენსიო ფონდიდან, რომელიც მართავს ჩვენს ყველასას და საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილის საპენსიო დანაზოგებს. როგორ მდგომარეობა ფონდში აგვისტოს მდგომარეობით? დიახ, გამოქვეყნდა საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო ანგარიში, რომელიც აგვისტოსთვის მოვლენებს ასახავს და მისი მიხედვით მთლიანად ფონდის ზომა გაიზარდა 174 მილიონი ლარით და მან 5.5 მილიარდ ლარს მიაღწია. ეს მთლიანობაში წარმოადგენს 1.5 მილიონი მოქალაქის დანაზოგს, ხოლო შესაბამისად საშუალოდ ერთი მოქალაქის დანაზოგი დაახლოებით 3500 ლარი გამოდის ამ ფონდში. საინვესტიციო ანგარიშის თანახმად ფონდის აქტივების უდიდესი ნაწილი არის ინვესტირებული ეროვნულ ვალუტაში და საქართველოს ეკონომიკაში, ხოლო 18%-მდე არის განთავსებული გლობალურ აქციებში. ეს მოიცავს დაახლოებით 990 მილიონი ლარის აქციების პორტფელს, საიდანაც ყველაზე დიდი ნაწილი საპენსიო სააგენტოს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის
მთავარ ინდექსში S&P 500-ში აქვს ინვესტირებული. შესაბამისად, საქართველოს ბოქალაქეთა დანაზოგების გარკვეული ნაწილი, დაახლოებით 18%, სწორედ გლობალურ აქციებში არის არსებული მდგომარეობით ინვესტირებული. კი, ნამდვილად ასეა. ჩოთა, დიდი მადლობა ჩართვისთვის, საინტერესო და დახანძრული კვირა გამოვიდა. მიმდინარე კვირა მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩოთა ტყეშელაშვილი BMG-ს მთავარი რედაქტორის მოადგილე იყო ჩვენთან ერთად.